დღევანდელი ჩვენი თემა აქვს ქცევის ცვლილება ორგანიზაციაში, ანუ როგორ ხდება სასურველი ან არასასურველი ქცევის ფორმირება და განმტკიცება. ქცევის ცვლილება ძალიან რთული პროცესია. როდესაც ადამიანი აირჩევს რაიმე კონკრეტულ გზას, მას დიდი ძალისხმევა სჭირდება ამ გზიდან გადასახვევად. ქცევის ცვლილება ბევრ სხვადასხვა შემთხვევაში იქნა შესწავლილი და შედეგად მივიღეთ არაერთი მეთოდი თუ თეორია. ეს ინსტრუმენტები გვეხმარება ჩვენი თუ დაქვემდებარებული ადამიანების ქცევის გამორკვევაში და საჭიროების შემთხვევაში მათ ცვლილებაში. ცვლილების პროცესი დაკავშირებულია მოთმინებასთან, შესაბამის ცოვნასთან, მოქნილობასა და შექმნილ გარემოებასთან. როდესაც ქცევაზე ვსაუბრობთ, უნდა ვიცოდეთ, რომ მისი მთავარი ფუნქცია გარემოსთან ადაპტაცია. შესაბამისად, ქცევა, რომელიც ამაში ყველაზე მეტად დაგვეხმარება, აუცილებლად გახშირდება. თუ თქვენს თანამშრომელთან რაიმე სახის ქცევას წარბად წააწყდებით, შეგიძლიათ კითხვა დაუსვათ საკუთარ თავს. ეს შემთხვევით თქვენ ხომ არ წაახალისეთ? მაგალითად, თუ ერთმა თანამშრომელმა მეორე თანამშრომელზე მოიტანა ამბავი და თქვენ უფრო გულისყურით მოусმინეთ მას, ვიდრე ჩვეულებრივ უსმენთ ხოლმე. და ბოლოს ამისთვის მადლობაც კი გადაუხადეთ. ეს მისთვის იმდენად მნიშვნელოვანი გახდება, რომ შესაძლოა სასურველი უკუკავშირის კვალმისაღებად ეს ამბავი ხელახლა გამოიგონოს. უკუკავშირის გარდა არსებობს კიდევ ერთი საინტერესო ქცევის ცვლილების მეთოდი, რომელსაც მოლოდინებით მართვასაც კი ეძახიან. თუ უკუკავშირი ქცევას მოსდევს და მას შემდეგ ზემოქმედებს, მის გამეორებაზე მოლოდინი წინ უსწრებს ქცევას და შეუძლია ისეთი ქცევის ახალისებაც კი, რომელიც ჯერ უცხო და ახალია ადამიანისთვის. ანუ თუ მენეჯერი დაიჯერებს თანამშრომლის შესაძლებლობებს და მოლოდინს შეიმუშავებს მის მიმართ, იზრდება იმის ალბათობა, რომ აღნიშნული ქცევა გამოვლინდეს უფრო ხშირად და უფრო მკაფიოდ. აქვე მაგალითისთვის შეგვიძლია მოიყვანოს ცნობილი ამერიკელი გამომგონებელი თომას ედისონი. თომას ედისონზე შეგვიძლია ვისაუბროთ, რომელსაც სწავლასთან დაკავშირებით პრობლემები ჰქონდა სკოლაში. ამის გამო სკოლის ადმინისტრაციამ ედისონის დედას წერილის კი მისწერა, სადაც ეწერა, რომ უმჯობესი იქნებოდა, თუ პატარა ტომასი სახლში განაგრძობდა სწავლას, რადგან მას არ შეეძლო სასკოლო პროგრამის ათვისება და დაძლევა. ეს წერილი დედამ სრულიად საპირისპირო შინაარსით წაუკითხა ტომას, რომ ის იყო გენიოსი, რომელსაც სახლში უნდა ესწავლა, რადგან სკოლაში შესაბამისი სპეციალისტები არ ყავდათ. ტომას ედისონმა თითქმის მთელი ცხოვრება ამ წვენით გაატარა, რომ ის იყო გენიოსი, სანამ შემთხვევის სკოლის წერილი არ აღმოაჩინა. ამის შემდეგ იგი მუდმივად აღნიშნავდა, რომ გენიოსად სწორედ დედის რწმენამ და შესაბამისად მოლოდინებმა ჩამოაყალიბა. არსებობს ქცევის ცვლილების სამგანზომილებიანი ძალიან საინტერესო მოდელი, რომელიც სამი შემდეგი კომპონენტისგან შედგება: აზროვნების მოდელი, მოტივაცია და მეთოდი. პირველი კომპონენტი, რომელსაც აზროვნების მოდელს ეძახიან, წარმოადგენს შეხედულებების, მოლოდინებების და წმენების ნაკრებს საკუთარი შესაძლებლობების შესახებ. ანუ მთავარი კითხვა, რომელსაც პასუხობს, არის: რისი რესურსი მაქვს მე? მეორე კომპონენტი მოტივაცია, პასუხობს კითხვას რატომ? ანუ რატომ უნდა გავაკეთო ის, რასაც მავალებენ ან ვავალებ საკუთარ თავს. მესამე და ბოლო კომპონენტი წარმოადგენს მეთოდს და პასუხობს კითხვას როგორ? ანუ რა არის უმოკლესი და საუკეთესო გზა ამ მოქმედების შესასრულებლად. ძალიან საინტერესოა, რომელ კომპონენტებზე მუშაობენ მენეჯერები ძირითადად და რა გავლენას ახდენს ეს თანამშრომლების შესრულების ხარისხზე. ამ თემას ბატონ ზურა ხეიძესთან ერთად ჩაუღმავდებით დღეს ჩვენ სტუმართან. მოგესალმებით ბატონ ზურა, პირველ რიგში მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან და მოდით ჩავუღმავდეთ ზოგადად ქცევას, რას ნიშნავს და მისი მართვის რა მექანიზმები არსებობს. ხო, პირველ რიგში გილოცავთ გადაცემას, მეორედ გადიხართ ეთერში და წარმატებებს გისურვებთ. ახლა რაც შეეხება თქვენ ანონსს, რომელიც მოვისმინე და კითხვას, კი, ქცევას მიმართულია შეგუებისაკენ, ანუ ადაპტაციისაკენ და განსაზღვრულია, ანუ მიმართულია, რომ მაქსიმალურად ადამიანი მოერგოს კონკრეტულ სიტუაციას. ამიტომ თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ორგანიზაციებზე და მენეჯერებზე, ასე ვთქვათ, დიდწილად ადამიანის ქცევას განსაზღვრავს ორგანიზაციაში არსებული კულტურა, იმიტომ რომ თუ ქცევა ადაპტორია, შესაბამისად ამ კულტურის მიმართ შეგუება იქნება მნიშვნელოვანი. ამიტომ სანამ მეორე და მესამე ეტაპზე დაფიქრდება მენეჯერი, მანამდე კარგად უნდა დაფიქრდეს, რა კულტურას ახვედრებს ახალ თანამშრომელს, რომ ამ კულტურამ უკანახოს ის მომენტები, რომ ამ მომენტებშიაც მას დაჭირდება ადაპტაცია და მიიღოს ეს ღირებულებები. ერთ-ერთი ძირითადი შეცდომა არის ხოლმე ეს, და თუ განვავრცობ, ესე იქნება, რომ არჩევის დროს, სამუშაოს არჩევის დროს ძალიან მოდაშია და უფრო ყური მიჩვეულია კონკურენტულ გარემოს და წარმოდგენა ნაკლები გვაქვს ხოლმე კორპორატიული გარემო რა არის. კონკურენტული გარემო თავისთავად ქმნის კონკურენტულ კულტურას, რაც საბოლოო ჯამში არა ჯანსაღი მომენტებით ხასიათდება. იმედრო
ნახეთ როგორ არის ადამიანის ტვინი მიმართულია გაი როგორც თქვენ თქვით გაიოლოს გზა და ადრე თუ გვიან აჯობოს კონკურენტი იცვლება ფორმულაზე ვართ სხვა ფორმულით ხო ასე ვთქვათ სხვა ფორმულით თავარია იმან არ მაჯობოს მე და აქ უკვე ქმედებები ხშირად ალეხომა დესტრუქციული ხასიათის ანუ კონკურენტის ჩაძირვის და არა ამ ასეთ ანუ წავახალისებთ ნეგატივს რა თქმა უნდა ეს კულტურა ახლა თუ ჩვენ ლაპარაკობთ ეს ჯანსაღი ჯამრთელი სპეტაკი და რაღაც ასეთ სიტყვებს მოშველდნენ ახლა 100-დან ერთი ადამიანი შეიძლება ესეთი აღმოჩნდეს ხო რატომღაც ადამიანის ფსიქოლოგია მიმართულია რომ უმოკლეს გზაში რაღაცა ადაპტირდეს იმ ქცევას აქ იწყება ზუსტად ამბის მიტანებიც და ამბის მიტანებიც იწყება და იწყება კონკურენტის ასე ვთქვათ მოშორების და სხვათა შორის თუ ეს ძლიერი ნუ შედარებით ყველასგან გამორჩეულია აი ეს ადამიანი ვინც იწყებს ბრძოლას მარტო არჩება ანუ ჯგუფი მის გამოყალიბდება იმის მოსაშორებლად ვინც კონკურენტულ გარემოში ყველაზე წახალისებულია ხელმძღვანელობის მხრიდან ის არ ხდება ხოლმე ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანს მიმართ არ არის მაინც და მაინც კეთილგანწყობები არ არის ხოლმე ზი ბატონო ასეთი კითხვა მაქვს მე მოლოდინებით ქცევის ახალისებობა ახსენეთ და ჩვენ პრინციპში ამაზე ადრეც გვისაუბრია და ორი მხარე შეიძლება კონდეს მოლოდინებით მართვას ხო ამასთან დაკავშირებით რო ვისაუბროთ კიდევ ერთხელ რა უარყოფითი შედეგი შეიძლება მივიღოთ როდესაც მე დავუშვათ ჩემს დაქვემდებარებულის მიმართ მაქვს ზედმეტად დიდი მოლოდინი ну ზედმეტად დიდი მოლოდინი საერთოდ სიტყვა ზედმეტად უკვე აღნიშნავს რომ რაღაც არასწორია სადაც არ უნდა გამოიყენოთ ეგ სიტყვა ყველა ვარიანტში გამოვა რომ არასწორ რაღაცაზე მშვენთ არ გუდგებით სწორად მოლოდინები უფრო მოქმედებს იმიტომ რომ ადამიანი მიღწევისკენ ასე ვთქვათ მიღწევისკენ გზაზე შეიძლება მან თქვას რომ უკეთ როგორ არის საკმარისია მეტი აღარ მინდა მოლოდინი ესეთი სიტუაციაა როდესაც ადამიანი რაღაცებს კარგავს ანუ ის თუ იმ მოლოდინზე ნაკლებს აკეთებს კარგავს შესაბამისად ადამიანი შეიძლება პირობითად კონდეს და უშუალოდ სამოთახიანი ბინა და აღარ უნდადეს ხუთოთახიანი მაგრამ ხუთოთახიანი რო აქ და ასე ვთქვათ ქვემოთ მოდის ხო ეს მისთვის მეტად მეტი დისკომფორტია და ქცევისადმი განაპირობებს უფრო ძლიერად ვიდრე მიღწევს. ანუ დანაკარგი გაცილებით მტკივნეულად აღიქმება ვიდრე მიღწევა. მიღწევაზე შეიძლება უბრალოდ თქვა რომ დავიღალე, აღარ მინდა საკმარისია და დანაკარგის განცდა მოლოდინი ქმნის აი ესეთ სიტუაციას, როცა ჩვენ ველოდებით რაღაცის ადამიანს ცდილობს რომ თქვენს თვალში დანაკარგი არ იყოს სტრესი ემატება. სტრესი არ იყოს, მაგრამ თუ ეს მოლოდინი ჭარბია, თუ მის რესურს აღემატება და ძალიან უწევს დაძაბვა, რაღაც მომენტში ეს, რა თქმა უნდა, შეიძლება მისთვის სტრესული აღმოჩნდეს და საერთოდ გადაწვა და გადაღლა გამოიწვიოს, იმიტომ რომ მუდმივად დაძაბულობა რომ მოლოდინი გაამართლოს და თუ ეს მოლოდინი გითხარით აღემატება ან პიკთან არის მის რესურსებთან, მაშინ რა თქმა უნდა მას სტრესულ მდგომარეობაში აქცევს და უბრალოდ წავა ეს თანამშრომელი სამსახურიდან. ანუ ეს საუბარი როცა დიდი ხნის განმავლობაში. დიდი ხნის გამაშველი, როცა ინტენსიურია, თუმცა მართვისთვის ძალიან კაი მომენტია, იმიტომ რომ კიდევ ამბობ რომ ამ შემთხვევაში არის დანაკარგთან საქმე და არა შენაძენთან და გითხარით რომ დანაკარგს ადამიანი უფრო ნაკლებად ეგუება ვიდრე იქრო გადაწყვეტოს რომ მეტი აღარ უნდა. თუმცა ძალიან საინტერესოა, როდესაც ადამიანს ჯერ არ გამოუვლენია კონკრეტული უნარი, ჩვენ ერთი ესეთი ექსპერიმენტიც ვქონა ლაბორატორიაში, ვისაუბრეთ ამაზე, როცა წამს ადამიანს მეორე ადამიანის კონკრეტული უნარის და გარკვეულწილად შთაგონება ხდება და შემდეგ ეს ადამიანი იწყებს ამ უნარის გამოვლენას. კი ბატონო, ნუ გააჩნია რა და როგორ, რაღაცა მაინც უნდა დაждდეს მის უნარებთან, ან ჩანასახოვან ამ მდგომარეობაში უნარებთან ახლოს. და კი იჯერებს, იმიტომ რომ ლიტერატურული მაგალითიც არის, ხო, და უშუალოდ რას აკეთებს ის როდესაც ლიტერატურული მაგალითს მე ცოტა ისეთია, მაგრამ ჭადრაკს რო აგებინებენ მეზობლები და ჩანაშვილს აკეს მომენტ ხო ცვლის ის ქცევას სუ სხვა ტიპი ხდება პრაქტიკულად იქ მოლოდინზე არ არის ლაპარაკი მაგრამ შეიქმნა მისგან ეს მოთხოვნა და პიროვნებაც იცვლება ხო ასე რომ გარკვეულწილად ეს მოლოდინები გარკვეულ როლს აყალიბებს კონკრეტული ჯგუფის ან ადამიანის მიმართ ვინც ის
თანაც ეს მოლოდინები არსებობს. საკმაოდ საფრთხილო მომენტია ხო, რომ ადეკვატური მოლოდინი შეიქმნა ადამიანზე და მასაც შეუქმნა ეს, რომ არ იყოს ეს ზედმეტი ან ნაკლები წარმოგენა არ ქონდა. ან შეიძლება ვიღაცაზე პოზიტიურად მოქმედებდეს. იცით რა, თუ მოლოდინი თქვენ სპონტანურად შეგექმნათ და არა დაგეგმილად, მაშინ თქვენს რისკის ქვეშ შედგეხართ, იმიტომ რომ გაუმართლებელ შემთხვევაში თქვენთვისაც არის ფრუსტრაცია, ანუ თქვენთვისაც არის იმედგაცრუება. თუ ამ მოლოდინს იყენებთ როგორც მართვის მექანიზმს, მაშინ დოზა და ასე თქვა ის თქვენ უნდა განსაზღვროთ ხო რამდენად ამას. ძირითადად რა შეცდომებს უშვებენ ადამიანები, როდესაც ქცევის ცვლილებას ახდენენ? მოკლედ როგორ გასწოთ ამაზეც და ქცევის ცვლილებას ახდენენ? აი რო ცდილობენ სხვა ადამიანის ქცევის ცვლილებას მენეჯერები ამ შემთხვევაში, ყველაზე ისეთი თუ არსებობს რაიმე გავრცელებული შეცდომა არსებობს ის, რომ არ არის ჩართული პიროვნებაში, ანუ კონცენტრირებულია მენეჯერი თავის სურვილზე და გამორიცხული აქვს ვისთან აქვს საქმე, როგორ იმართება და რა ემოციით. და საერთოდ ადამიანები თავის სურვილზე არიან კონცენტრირებული, რაც წამგებიანია მართვაში კი არა უბრალოდ ადამიანზე ის მოხდენაში. აჰა. ანუ საინტერესო. რომ შევაჯამოთ მოკლედ თუ შეგიძლიათ, რომ ჯამში როგორ შეიძლება ყველაზე ისეთი მარტივი მეთოდით მართოთ შევცვალოთ ადამიანის ქცევა. პირველი ერთ-ერთი ძლიერი გავლენა რაც შეიძლება ქცევაზე ახდენდეს, ეს არის კიდევ ამბობ ორგანიზაციული კულტურა, იმიტომ რომ ორგანიზაციულ კულტურას ქმნის ჯგუფური ნორმა და ჯგუფური ნორმა გაცილებით ძლიერია ხოლმე ვიდრე კონკრეტული ადამიანის რაღაც ბრძანებები და იურისტის ასე ვთქვათ რეგლამენტაცია და აკრძალვები და ასე შემდეგ. აი ამ ჯგუფური მოტივაციაზე, ანუ სწორი მოტივაცია შეიქმნას და ეს მოტივაცია არის კორპორატიული მოტივაცია. მეორე მომენტი არის ის, რომ ორგანიზაციაში თანამშრომელს უნდა ესმოდეს რას ავალებენ და რატო ავალებენ. თუ ეს არ მოხდა, თუ აი ესეთი პრინციპია მაგალითად მე გითხარი და შენ უნდა გააკეთო, მაშინ ეს ის ურტყავს ჯგუფურ კულტურას როგორ, ანუ უფროსის თუ ხელმძღვანელის ასე ვთქვათ რაღაც ეს ძანება თუ დავალება გადის როგორც ახირება. ახირებაში თუ თანამშრომელმა გაიყვანა, ეს უკვე აშორებს კორპორატიულ მოტივაციას და შესაბამისად სუსტდება, ასე ვთქვათ, პროდუქტიულობაც უკეთესია და ასე შემდეგ. ამიტომ გასაგები უნდა იყოს, რატო ითხოვს რაღაცას მენეჯერი. დიდი მადლობა ბატონო ზურა მომზადებისთვის, მომაბრძანებისთვის და პასუხების გაცემისთვის. ჩვენ კი გემშვიდობებით ორი კვირით, ახალი თემით და ახალი სტუმრით. ნახვამდის.